მოგესალმებით, ლაშა ავალიანის, რუსეთის ეროვნული სააგენტო, ვეტერინარის დეპარტამენტის უფროსი. Მოდით ჯერ შევხედოთ თქვენ დაავადებას, რასთან გვაქვს საქმე. Бруцеллоზი, ეს არის ინფექციური დაავადება, ეგრეთ წოდებული ქრონიკულად მიმდინარე დაავადება, ანუ ის ცხოველებში პრაქტიკულად კლინიკური ნიშნების გარეშე მიმდინარეობს, ანუ ის ჩვენ ვერ შევატყობთ ჩვენ ცხოველს გვაქვს დაავადება. ერთადერთი კლინიკური ნიშანი ცხოველისათვის, რომელიც მეტნაკლებად ახასიათებს, ეს არის აბორტები. შესაბამისად, ეს ცხოველი წარმოადგენს საფრთხეს როგორც სხვა ცხოველებისთვის, ასევე ადამიანისთვის, ვინაიდან ბრუცელოზი არის ზოონოზური დაავადება, ანუ ის საერთოა როგორც ცხოველისათვის, ასევე ადამიანისათვის. საქართველოს ენდემური დაავადება, ენდემური ქვეყანაა დაავადების მიმართ, ანუ ბრუცელოზი გავრცელებულია საქართველოში, გავრცელებულია წლების განმავლობაში, თუმცა განსხვავებით ბოლო წლებიდან, ბოლო წლებში ჩვენ დავიწყეთ მარმის საწინააღმდეგო ბრძოლა. ეს დაიწყო 2011 წელს, როდესაც ჩვენ დავიწყეთ გამოკვლევა მთელი ქვეყნის მასშტაბით, თუ სად ჰქონდა პრობლემა. ანუ სერო მონიტორინგი ჩავატარეთ მთელი ქვეყნის მასშტაბით, დაახლოებით 17000 ნიმუში ავიღეთ შემთხვევითი შერჩევის პრინციპით მთელი ქვეყნის განმავლობაში, როგორც მსხვილფეხა, ასევე წყვილფეხა პილოტში, და დავადგინეთ დაავადების გავრცელების დონე. ძირითადად ეს დაავადება მსხვილფეხა პილოტო შემთხვევაში გავრცელებულია კახეთის, ქვემო ქართლის, სამცხე-ჯავახეთის ნაწილობრივ და თბილისის შემოარტებულ სოფლებში. თბილისი, როგორც ვიცით, დაახლოებით 40-მდე სოფელს მოიცავს, რომელიც მის სიმბლოვარის მდებარეობს და სწორედ აი სოფლებიდან ყოველდღე ჩვენ გვაღვიძებენ მაწონის და ძის სახლით. ამიტომ განსაკუთრებით საფრთხეა არის აი ესეთი შემოწმებული პროდუქციის მირთმევა. თუმცა სწორედ ამ და ამ პრობლემიდან გამომდინარე, რუსეთის ეროვნული სააგენტომ ჩამოყალიბა პროგრამა, რომელიც ხორციელდება გაეროს რუსეთისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის ფაოს მხარდაჭერით, რომელიც ითვალისწინებს მრავალწლიან პროგრამას დაავადების აღმოფხვრის, უბრალოდ კონტროლისა და სამომავლო აღმოფხვრის საწინააღმდეგოდ. ეს არის ის ითვალისწინებს როგორც მასიურ გამოკვლევებს ტელეფონის მასშტაბით ეტაპობრივად წლების განმავლობაში, ასევე ბრუცელოზის საწინააღმდეგო ვაქცინაციას, რომელიც ძალიან დიდი ხანია ქვეყანაში გამოყენებულა და ეს ღონისძიება მოიცავს როგორც მსხვილფეხა, ასევე წვრილფეხა პილოტს. რა შეეხება პრობლემას საქართველოს მასშტაბით, ანუ ადრე მახსოვს ხომ და სულ კახეთი იყო პრობლემა ამ კუთხით. აი წელს თუ შეგვიძლია ვთქვათ რა პრობლემაა რეგიონები რო გამოვყოთ და თუ გაქვს ვთქვათ ახლობით რამდენი შემთხვევა გაქვთ დაფიქსირებული? დიახ, კახეთი ერთ-ერთი შედარებით უფრო მაღალ პრევალენტობის მქონე რეგიონია, ანუ დაავადება უფრო მეტად არის წარმოდგენილი. ეს თვითონ ცხოველის შემოვლა შენახვის მომთაბარე სისტემიდან გამომდინარეობს, როგორც მსხვილფეხა, ასევე წყვილფეხა პირუყვის. თუმცა იცით რა არის, როგორც უკვე გითხარით, დაავადება ქრონიკულად მიდის ცხოველებში და თუ არ მოხდა მისი გამოკვლევა, შესაბამისად არ გვეცნობა ის ცხოველი დაავადებული არის თუ არა. ანუ შეიძლება მეპატრონის ყავდეს ცხოველი, რომელიც ნორმალურად იძლევდეს პროდუქციას, თუმცა ეს პროდუქცია იყოს საშიში, როგორც მისთვის, ასევე მის გარემოს, მისი ოჯახის წევრებისათვის და თუ ის რეალიზაციას აკეთებს შესაბამისად სხვა პიროვნებებისათვის. ამიტომ სტატისტიკა წლების მიხედვით, ვინაიდან ბოლო პერიოდში, ბოლო რამდენიმე წელია, ბოლო 4-5 წელია, რაც გამოკვლევები დაიწყო, მანამდე გამოკვლევები, მასიური გამოკვლევები არ არსებობდა, შესაბამისად ვერ შევადარებ ჩვენ ამ ინფორმაციას, ანუ ცრუ ინფორმაცია გვექნება. თუმცა კახეთი, როგორც მოგახსენით, ასევე ქვემო ქართლი და თბილისი შედარებით ლიდერობს ამ დაავადების კუთხით. ანუ არავინ არის საზღვაული, რომ ბაზარზე შესაძლებელია დაავადებული ხორცი ან დაავადებული რძის პროდუქტი მიიღოს, ვინაიდან თუ არ იცის თქვა მეპატრონებს, რომ მისი ცხოველი დაავადებულია და მას რეალიზაციოდ გაიტანს, რამდენად ვართ ამისგან მოხმარებელი? პირველ რიგში მიტყვიდა ხორცის მხრივ, ხორცი პრაქტიკულად უსაფრთხო არის. როდესაც ჩვენ ღონისძიებებს ვახორციელებთ და ვიღებთ სისხლის ცხოველებიდან, შემდგომ ეს ცხოველები ლაბორატორიული კვლევის შედეგად აღმოჩნდებიან დადებითები, ჩვენ მივდივართ მეპატრონესთან და შესაბამისი კანონმდებლობის ფარგლებში ჩვენ მას ვაიძულებთ, რომ დაკლას სასაკლაოს ეს ცხოველი. სასაკლაოზე დაკლებული ცხოველი უკვე პრაქტიკულად არ წარმოადგენს საფრთხეს, ის ჩვეულებრივად გადის რეალიზაციაში, ვეტერინარის დამხმარეობის ქვეშ ხდება ცხოველის დაკვლა და ხორცი როგორც ასეთი უსაფრთხო არის ადამიანისთვის. რასაც ვერ ვიტყვით ყველზე, ვინაიდან ყველი ძირითადად რატომღაც გვიყვარს ჩვენ მეზობლისგან და უშუალოდ ვიღაცა სოფლიდან მოყავს ამ ვაქს ჩვენთვის პროდუქცია, აი ამ დროს როდესაც შემოწმებელ
ცხოველთან და შესამოსაცრო პროდუქტთან გვაქვს საქმე, ძალიან საშიშია. თუმცა რეალიზაციის ობიექტები თვითონ აიტავშთ. ბაზრები არის, მაღაზიები ხომ, სადაც ჩვენ ქარხნიდან ეგრეთ წოდებული ქარხნოყოლის მოვეძახეთ, სადაც ხდება ცხოველ. მაგ შემთხვევაში ხდება არცის გამოკლება, ვინაიდან თვითონ აი საცალუტოცა აბარებენ, თვითონ მაღაზია თხოვს მეპატრონებს, რომ წარმოუდგინოს მას ლაბორატორიული დასკვნა, რომ ცხოველი არის ჩამთელი. რა თქმა უნდა, ცხოველი თუ არის ჩამთელი, მისი პროდუქცია შესაბამისად მოცულოზე არის კეთილ საიმედო. ამიტომ მოვერიდოთ აი ესე გარემოვაჭრობის შედეგად მიღებული გარემოვაჭრობიდან ნაყიდი პროდუქციის მიღებას. განსაკუთრებით ეს ეხება ეგრეთ წოდებულ ლიმერულ ყველს, ანუ მახლა დამოყვანილ ყველს, ვინაიდან დაუშვათ იგივე სულგუნი, ანუ მსგავსი ტიპის ყველები, რომელიც თერმულად მუშავდება, ის უსაფრთხო არის, ნაკლებად საფრთხის მატარებელია, ასევე წახში ჩადებული, ანუ ეგრეთ წოდებული დამარილებული ყველიც ნაკლებად რისკის მატარებელია. რაც შეეხება მაწონს, მაწონი ფერმენტულ გადამუშავებას განიცდის, ის ნაკლებად პრაქტიკულად ის უსაფრთხო არის. და რაც შეეხება ახლად მიღებულ ძეს, ანუ თუ ის მას პასტერიზაცია არ აქვს, ან არის შესაბამისი დაგუხებული შესაბამისი წესით, ის თავისთავად ასევე ძალიან საშიში. თქვენ აღნიშნეთ, რომ თქვენ მიდიხართ, ამოძნებთ და თუ დაადგენთ, რომ ეს ცხოველი თქვათ დაავადებულია, მისი თქვათ სპეციალურ წესებში უნდა დაიცვა. თუმცა საქართველოში წარმოუდგენელია რამდენი დრო ხარცებს, რამდენი საქმეები და ყველა პიკვიდე და ყველა შეამოწმო და მეპატრონეს უთხრაი შეამფერია, ეს არ არის ჯანმრთელი, ფიზიკურად ეს წარმოუდგენელია, რასაც თქვენ ვერ დაგეთანხმებით, ზუსტად ვიცით. ზუსტად დაახლოებით ვიცით, რომ საქართველოს 1.200.000 ავტოს გუფე ხაპერი ტყვი, ეს ჩვენს გეგმაში დაწერილია 2019 წლამდე მოხდება ეტაპობრივად რეგიონების შემოწმება. გეთანხმებით იმაში, რომ შეუძლებელია ერთდროულად ყველა ცხოველის გამოკვლევა, ეს უბრალოდ ძალიან დიდ რესურსებს მოითხოვს და არ იქნება ეს გამართლებული, თუმცა 2015 წლიდან დაწყებული 2018 წლის ჩათვლით ეტაპობრივად ხორციელდება, გაწერილი აღონიზებები, რომელიც განხორციელდება, დაიწყება მაღალი პრევალენტობის რეგიონებიდან, დაწყებულია პრაქტიკულად, ეს არის კახეთის, მიმდინარე წელს იქნება ქვემო ქართლი ძირითადად დატვირთული, ასევე მცხეთა-მთიანეთი, დაწყებული სამცხე-ჯავახეთი, სადაც მოხდება მასიური კვლევები. იმ ასაკობრივ კატეგორიაში, იმ ცხოველებში, რომელიც ამას ექვემდებარებიან, შედეგად ჩვენ გვეცოდინება, ანუ ჩვენ მოვახდენთ ამ დაავადებული ცხოველების გაყვანას, დაკვლას და ეგრეთ წოდებულ კერის გაჯანსაღებას დავიწყებთ, შემდგომ უკვე შევდივართ ბრუცელოზის ვაქცინით, რომელიც, როგორც გითხარით, მრავალ წელი არ გამოყენებულა საქართველოში და ძალიან კარგი ეფექტს იძლევა ბრუცელოთა მწონის კომისიებში. სწორედ ამ ვაქცინის შესახებ მინდოდა მეკითხა, თუ არის რაიმე სეზონი ან როცა აქტიურდება ეს დაავადება და პრევენციის მიზნით წინასწარ აღმოაჩენი თუ დადება და რა ღირსებს ყველა. ესეთი სეზონურობა ბრუცელოზს არ ახასიათებს. ბრუცელოზი ქრონიკულად მიმდინარე დაავადება, როგორც ეთქვა, მთელი ცხოვრების განმავლობაში აქვს ცხოველს და შესაბამისად გამოყოფს უკვე ასე ვთქვათ პროდუქციასთან ერთად. რაც შეეხება ვაქცინას, თვითონ მსხვილფეხა პირუტყვის შემთხვევაში ჩვენ შევაჩერეთ არჩევანი ეგრეთ წოდებულ RB51 ტიპის ვაქცინაზე, რომელიც შედარებით ახალი ტიპის ვაქცინა არის, უფრო მეტად რეკომენდირებული არის მსოფლიო ორგანიზაციების მიერ. მისი ინექცია ხდება 4 თვის ასაკის შემდგომ ცხოველებში და ის პრაქტიკულად აძლევს ცხოვრების მიერ იმუნიტეტს. ცხოვრების განმავლობაში ეს იმუნიტეტი ექნება ცხოველს და ის დაცული იქნება ბრუცელოზისგან. ამიტომ პრევენციის სახით, როგორც ასეთი სეზონურად ეს არ ხდება, ეს ხდება შესაბამისად. რაც შეეხება ბრუცელოზის ვაქცინას, თუ რა დაუჯდება ეს მოსახლეობას, მოგახსენებთ, რომ ზოგადად ბრუცელოზის ვაქცინა საკმაოდ მაღალ ზოგადადღირებული ვაქცინა არის, მაღალი ფასი აქვს, თუმცა სოფლის მეურნეობის სამინისტროს გადაწყვეტილებით ეს რა თქმა უნდა უფასო იქნება მოსახლეობისთვის, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტით მოხდება ამის დაფინანსება ყველა მოსახლესთვის, რომელსაც ყავს საკუთრებაში ცხოველთა პირუტყვი, როგორც უკვე მოგახსენეთ, ეტაპობრივად მოხდება მთელი ქვეყნის დაბარვა. და რა შეეხება ამ ინფექციის ადამიანში მოხვედრის შემდეგ, რა ხდება, რა იმართება ადამიანს, როგორ ვლინდება და მკურნალობა ამდენად ხდება? თავიდან ვიტყვი, თუ რამ რაღიზები არსებობს ადამიანის დაავადების, პირველი უკვე ჩვენ აღნიშნეთ, ეს არის პროდუქცია, ანუ ყველი დაუშვათ არის რძე, რომელიც თერმულ დამუშავებას არ გადის, თუმცა ასევე მოვლა შენახვის დროს ხდება, ანუ ცხოველი მისწავს განსაკუთრებით შიშველი ხელით, როდესაც დაუშვათ მშობიარობის დროს ეხმარებიან, ძალიან ხშირია თვითნებურად არ მიმართავენ ვეტერინარს, სწორედ ამ დროს ხდება ყველაზე უფრო მეტად ადამიანის დაინფიცირება.
ხოლო რაც შეეხება კლინიკურ ნიშნებს, ამაზე რა თქმა უნდა ექიმები უფრო კომპეტენტურად გაქცევენ პასუხს, თუმცა ზოგადად კლინიკურ ნიშნები არის ცხელება, მაღალი ტემპერატურა, თავის ტკივილი, არის სახსრების ტკივილი და სწორედ ბევრი ადამიანი იმდენად შედარებით არა გამოვლენილი ეს დაავადება, აბოლებს სხვადასხვა დაავადებას, ან ზოგი აბრალებს ასაკს და არ მიდის ექიმთან ამ შემთხვევაში გამოსაკვლევად, ეს დაავადება რა თქმა უნდა შემდეგ უფრო რთულდება. რაც შეეხება აი ზოგადად სხვა ეგზოტურ კეთილსაინდებლობასთან დაკავშირებით მიმეკითხოთ, რაც პირდაპირ დაკავშირებულია სამომხმარებლო ბაზარზე, კოჩასთან და პროდუქტის მოხმარებასთან დაკავშირებით, რა მდგომარეობა აქვს? დიახ, გარდა ბრუცელოზისა, სახელმწიფო მიზნული პროგრამით გათვალისწინებულია სხვადასხვა ღონისძიებები მთელი რიგ დაავადებებზე, აქ არის თურქული, აქ არის ჯილეხი, ცოფი, ჭრეფახაპირი, ტყვის ყვავილი, ჭირი და სხვა ბევრი დაავადება, რომელზეც სუსატის ეროვნული სააგენტო ახორციელებს სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს. ძირითადად ეს არის პროფილაქტიკური ხასიათის, ანუ ხდება მასიური ვაქცინაცია თურქული საწინააღმდეგოდ. თურქული არ არის ადამიანისთვის სამზონოზო დაავადება და არ არის საშიში ადამიანისთვის, თუმცა ძალიან დიდი ეკონომიკური ზარალი შეიძლება გამოიწვიოს დაავადების ქვეყანაში შემოსვლა, ამიტომ წელიწადში ორჯერადად ხდება სულის უბადობის ვაქცინაცია, როგორც მსხვილფეხა, ასევე ცოლფეხა პირუტყვის და ამ შემთხვევაში დაცული ვარ ჩვენ თურქული შემოჭრიზგან. თურქული საკმაოდ დიდი აფეთქებები არის ჩვენს მეზობელ თურქეთის რესპუბლიკაში, თვითონ დაავადების სახელიც აქედან მოდის ისტორიულად, ძირითადად თურქეთის ტერიტორიიდან შემოდიოდა. ასევე ჯილეხს მიდა შევეხო, რომელიც ეგრეთ წოდებული ზონოზური დაავადება, ანუ ის საერთოა ცხოველისათვის და ადამიანისთვისაც და საკმაოდ საშიშია, როგორც ცხოველისათვის, ის სიკვდილს იწვევს, ხშირ შემთხვევაში მომენტალურ და უეცარულ სიკვდილს და ასევე ძალიან რთულად მიმდინარე დაავადება არის ადამიანებში. ამ შემთხვევაში ამ დაავადების კლინიკური ნიშნები ძირითადად არის ცხოველის უეცარი დაცემა, პირიდან კაფიანი გამონადენი ზოგჯერ სისხლის ნარევით, სისხლი არ შედედება, არ შედედიციან ხოლმე, რომ მომაკვდავ ცხოველს რომ დაინახავენ ზარალის ასაცილებლად, ისინი თვითნაბურად დაკავენ ხოლმე ამ ცხოველს და შემდეგ ბევრჯერ მიუმართავთ ვეტერინარისთვის, რადგან თუ სისხლი არ დედდება, მას სხვანაირი ფერი აქვს, არ არის გამოხატული გაშიშება ცხოველში და შემდეგ ეს რა თქმა უნდა ეს ხორცი არის ძალიან საშიში ადამიანისთვის და თავკონებლი უნდა მიმართონ ვეტერინარს, ეს ცხოველი უნდა დაიწვას, დაიმარხოს შესაბამისი წესით, ვინაიდან ამის ეს ეგრეთ წოდებულ კერობრივ დაავადებას მიეკუთვნება, ანუ იმ ადგილას სადაც სისხლი მოხვდება, სადაც ცხოველი იქნება დაცემული წლების და შეიძლება თითქმის საუკუნემდე კერანგი იყოს, ანუ ეს დაავადება შეიძლება ხელმეორედ განვითარდეს სხვა ცხოველის ყოფნით ადგილას. ანუ ძირითადად თურქული, ჯილეხი, ბრუცელოზი ძირითადი პრობლემაა. ასევე ცოფი, ცოფთან დაკავშირებით ასევე მასიურ ღონისძიებებს ვახორციელებთ, ეს გამოიხატება შინაური ძაღლებისა და კატების ვაქცინაციით, დაახლოებით 220,000-მდე ძაღლი და კატა ვაქცინაცია ჩავატარეთ წინა წელს და ჯანდაცვის თანამშრომლებთან ერთად ძალიან წარმატებული ღონისძიებები განახორციელეთ ბოლო წლებში და შედეგი ცახეზია. 1990 წლის შემდეგ პირველად მოხდა 2015 წელს, რომ ადამიანი არ დაღუპია ცოფით, ვინაიდან ეს ცოფის დაავადება ავტომატურად ნიშნავს 100%-იან ლეტალობას. მაგალითისთვის 2 წლის წინ ჩვენ 3 ადამიანი დაღუპა დაავადებით და ეს რა თქმა უნდა ეს დიდი მიღწევაა, რომ დაუშვათ შარშან ჩვენ ესეთი შემთხვევა არ ქონია და ჩვენ მაგრამ წესვი ასე იყოს. არა, ქუჩის ძაღლები მუნიციპალიტეტის პასუხისგებლობაა, შესაბამისად ჩვენ არ მოხორციელებთ და ვერ გამოხორციელებთ მათ გამოჭერას და ვაქცინაციას, თუმცა იმ მუნიციპალიტეტებში სადაც აქვს შესაბამისი ცხოველთა თავშესაფრები, უკვე ჩვენ მოხორციელებთ ვაქცინაციას გამოჭერილი ძაღლების. დიახ, იანვრის თვეში ჩვენ დაგვიფიქსირდა ახალი დაავადება, ეს არის წულფეხა პირუტყვის ჭირი, რომელიც საქართველოში აქამდე არ ფიქსირდებოდა, თუმცა რუკას რომ გადავხედოთ ამ დაავადების გავრცელების, ის პრაქტიკულად ყველგან არის გავრცელებული საქართველოს სამხრეთ მდებარე ქვეყნებში, ის ისტორიულად წამოვიდა აფრიკის კონტინენტიდან და უკვე მისულია ინდოეთის ინდოეთამდე, თუმცა ჩვენს სუსატის ეროვნულმა სააგენტომ საკმაოდ
სტრაფი ღონისძიებები გამოხორციელეთ. უკვე მოგახსენეთ, რომ უკვე მიმდინარეობს ვაქცინაცია, დაახლოებით 200,000-მდე სკუფეხაპირო ტყვი არის უკვე ვაქცინებული. ძალიან სტრაფად ჩვენ დაგვეხმარა კაეროს სოციალისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია ფაო, რომელმაც გამოგვიგზავნეს ექსპერტები, რომელიც წლების განმავლობაში აქვთ გამოცდილება ამ დაავადებასთან. მათთან ერთად ჩვენ დავგეგმოთ გასატარებელი ღონისძიებები და უკვე, როგორც მოგახსენეთ, წინა კვირიდან დაიწყო ვაქცინაცია. და 4-5 დღე არის მიმდინარეობს და 200,000-მდე წრუფეხაპირო ტყვი ავცერით, იგეგმება დაახლოებით 800,000, ანუ პრაქტიკულად მთელი სულადობის ვაქცინაცია. ამ შემთხვევაში თვითონ ის ფაქტი, რომ აზერბაიჯანმა გამოაცხადა, რომ შეზღუდვებს განახორციელებს ჩვენს პროდუქციაზე, თავდაპირველად, როდესაც ჩვენ ეს დაავადება დაგვიფიქსირდა, ჩვენ როგორც გითხარით, ეს დაავადება ჩვენთან არ ყოფილა. თავდაპირველი დიაგნოსტიკა იყო მცდარი, ჩვენ სანამ გადავაგზავნით რეფერალ ლაბორატორიაში დიდი ბრიტანეთის, არსებობს ეგრეთ წოდებული ცოლთა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ვებგვერდი, სადაც ყველა ქვეყანა, რომელიც არის გამჭვირვალე და რომელიც არის ჩართული ამ პროგრამაში, აქვეყნებს ამ თუ იმ დაავადების შესახებ ინფორმაციას. ჩვენც, რა თქმა უნდა, ვართ ამ საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი ქვეყანა, ვართ გამჭვირვალე ქვეყანა და დაუყოვნებლივ მანამ სანამ გვექნებოდა საბოლოო დადასტურებული პასუხი, პირველადი პასუხი, ანუ ეგრეთ წოდებული სავარაუდო პასუხი განვათავსეთ ამ ვებგვერდზე, რასაც მოყვა აზერბაიჯანის მხრიდან შესაბამისი რეაქცია. თუმცა ეს დაავადება, რომელზეც მან გამოაცხადა, რომ ეს იყო ცხვრის კატარა უცხელება, ეგრეთ წოდებული ბუტანგი, რომელიც თავდაპირველად იქნა მიტანილი ეჭვი, ეს არ დადასტურდა. შესაბამისად ჩვენ ვარაუდობთ, რომ ეს შეზღუდვები ძალიან მალე მოიხსნება. ეხლაც მიმდინარეობს ჩვენსა და მათს. ანუ თავდაპირველად ეს ეჭვი მიტანილი იქნა ცხვრის კატარა უცხელებაზე, ეგრეთ წოდებული ბუტანგის ვირუსზე, თუმცა შემდგომ, როდესაც ჩვენ გადავაგზავნეთ უკვე რეფერალურ ლაბორატორიაში, დადასტურდა წრუფეხაპირო ტყვის ჭირი. არა, წრუფეხაპირუტყვში ჩვენ გულისხმობთ ცხვარსა და თხას. წრუფეხაპირუტყვში გულისხმობა ძროხა გამოჩნდა. აი ეს ჰიპოთეკური სამარხის დაფიქსირებული ხარ. ამ საფრთხეს უარყოფის მომსახურება. არა, ეს წრუფეხაპირუტყვის ჭირი არ არის ზონოზური დაავადება, ანუ ის ადამიანისთვის არანაირი საფრთხის არ წარმოადგენს. რა თქმა უნდა, ეხლა დაავადებული და დაინფიცირებული ცხოველის დაკვლა ზოგადად კანონმდებლობით აკრძალულია, შესაბამისად საკვებთან გამოყენება, თუმცა ზოგადად მისი ანუ ეს ცხოველი არანაირი საფრთხის არ უქმნის ადამიანს. თუ დაავადებული, თუ დაავადებული ცხოველია, მისი დაკვლა არ შეიძლება ჩვენ კანონმდებლობით, შესაბამისად ის ვერ მოხდება. თუმცა ეს იწევს უდიდეს ეკონომიურ ზარალს, სწორედ ამის თავიდან ასაცილებლად, ასევე უფასო მასიური ვაქცინაცია დავიწყეთ ქვეყნის მასშტაბით, რომ მოსახლეობას, კერძოდ მეცხვარეებს, არ შეექმნას პრობლემა, არ დაეხოცოს მისი პირუტყვი და ასევე ჩვენ საექსპორტო პოტენციალზე უარყოფითად არ ემოქმედოს. ჯერ კიდევ მაქსიმალურად ჩვენ კავშირის სხვა სხვა ქვეყნებთან ვინარჩუნებთ სტატუს ქოს, რომ დაავადება სხვა კონტროლებთ და დაავადება კონტროლს შეიძლება. ამ ცხრის ყველიდან მე დაავადებული ცხრის ყველა გამოიჩენება ყველაში. დაავადებული ცხოველი ძირითადად ეს დაავადება ამ ეტაპისთვის არის მხოლოდ ბატკანში, ანუ კლინიკურად ჩამოყალიბებული მხოლოდ შესაბამისად ყველაზე ვისაუბრებ დარძეზე, თუმცა დაავადებული ცხოველი ამ შემთხვევაში ის წველადობასაც წყვეტს და მისი პროდუქცია ზოგადად გამოუყენებელია. ამ მოსახლეობას აქვს? აი, ეტაპისთვის არ მოსახლეობა. ეს ფოტოზე მინდა კითხოთ, ანუ ყველაზე ძიმე და ფული დაავადება ის თურქეთი და თურქული და პიკი, რომელიც თურქეთში არის ამ ეტაპის. რამდენად ვართ ჩვენ დაცულები იქიდან გამომდინარე, რომ ერთ-ერთი მსხვილი ქვეყანა, რომელზეც ვარ დამოკიდებული, სწორედ არის თურქეთი. რამდენად ვართ დაცულები ამ დაავადებების? დიახ, ზოგადად ჩვენ ასე ვიძახეთ ხოლმე, დაავადებამ საზღვრები არ იცის, მას პასპორტი არ ჭირდება, ის თავისუფლად კვეთავს საზღვრებს. თურქული, კერძოდ, შეიძლება ითქვას, რომ ის შეიძლება არწოთოვანი გზითაც გავრცელდეს რაღაც განსაზღვრულ მანძილზე. მოგესალება, ჩვენი გადარეკვის სისტემიდან გამომდინარე ცხოველები ძალიან ახლოს მიდიან თურქეთის საზღვართან, ასევე თურქეთიდანაც ძალიან ახლოს მოდიან ჩვენ საზღვართან. მათ პრაქტიკულად რამოდენიმე შეიძლება კილომეტრის და რამოდენიმე მეტრის დაშორებით უწევს ერთად ძოლა. შესაბამისად, ეს გარკვეულ რისკის მატარებელია. თუმცა ჩვენ წლების განმავლობაში ვახდენთ მასიურ ვაქცინაციას თურქული საწინააღმდეგოდ. ჩვენ თურქული არ დაფიქსირებია უკვე მრავალი წელია საქართველოში, რაც სწორედ კარგი ვეტერინარული სამსახურის მუშაობის შედეგია, მაგრამ აი სწორედ მიმდინარე წელს გამოჩნდა ახალი შტამი,
ანუ ისე რომ გამარტო თურქოს ახასიათებს მრავალი სახე და სწორედ სულახალი სახე ჩამოყალიბდა თურქეთის, ირანის და სხვა ქვეყნების ტერიტორიაზე, რომლის საწინააღმდეგოდაც უკვე არსებული ვაქცინები ნაკლებად ეფექტურია, პრაქტიკულად ის ვერ იცავს, თუმცა ჩვენ უკვე გვაქვს მოლაპარაკება რეფერალურ ლაბორატორიასთან, ჩვენთან ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის რეფერალურ ლაბორატორიასთან, რომელიც მდებარეობს რუსეთის ფედერაციაში, რომ მოგვეწოდონ პირველ ეტაპზე დაახლოებით 100,000-მდე ვაქცინა, 100,000 დოზა ვაქცინა და შემდგომ უკვე ძალიან მოკლე პერიოდში მოახდინ შესყიდვას იმ რაოდენობის, რომ ქვეყანა იქნება დაცული ამ თავდების შემოჭრისა. წერა დაავადდა რომ ეხება ის მარშა აზერბაიჯანის ისის სხვა. აი ცით აი სწორედ ორი დღის წინ დღესაც არის მოლაპარაკების ეტაპზე ვართ, მაგრამ ასე თქვა მიღებულია უკვე პირველადი პასუხი, რომ ისინი აპირებენ ამ მოხსნაზე უკვე დაწყებას ორგანიზებების, თუმცა დღესათვის სტატუსს ვეგეტყვით, ალბათ ჩამოვა ჩვენი სპეციალისტი საერთო ან შეხვედრაზე არიან საერთო თურქეთის ტერიტორიაზე და შემდგომ უმეტეთ გვეცოდინება რა პერიოდისთვის იქნება ეს შეზღუდვა მოხსნები. მადლობა.